Ce n'est pas ce que je veux dire. Je veux dire, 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 je Je suis là. Je suis un peu plus de temps. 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 Je
მოდი პაცკო, მოდი აბა რა გინდა, რა დაგიწე, მაგალითად საკაიფურაღაცები აქვს რა, გამარჯობა. იცი რამე და ქიშმიშიანი ბულკი მიდა. დიდი ქიშმიშები რო კონდეს. და კიდე ჩაი მინდა ოღონდ შინდიზმურაბით. აუ შენ უიცი რა მოусმე, იმიტომ ეს ისეთი მასტია მე ორი თაღად გაგიმეორებს რა. ო შინდიზმურაბით მინდა ჩაი. აუ ჩაი? აუ ჩემი რა ბარტყი ხატო, მაგარი ალალი რო ჟარა თუ დააკვირდები. იმენა რაც უნდა იმას ბაზო. ზა და იმიტომა ჩემი რა. აუ შენ უიცი, ნუ თამამდები რა, იმენა გატყუფო თამამი ხარ რა. არა, არ დამიწყდე ხა. კაი ხო, ვა, საიდე მოგიტანო და შინდის ჩაიანი მურაბა თუ რა ჯანდაბაქვია, რა ვიცი, არ არის ვა. მაშინიც მინდა, კაკაო მინდა. კაკაო და караკიანი პური მინდა, ზემონა შაქარი რა კონდეს მოყრილი. ხო. აა, караკიანი პური უნდა ჩემ ბარტყ შაქრით რა. არ გავ? ვარ მოხსო ვა. ო მინდა. აა, უნდა караკიანი პური უნდა გაჩიდო ყველა ვარიანში რა. Каракияни пури дайдос гогони. Моди, моди, вас, моди, я არ დამეკარგო, რა თქნა ფუჩ რა, ეხა ნერვიულო ხლახ რა. Моди, моди. Укацრავად. ეს ადგილი დაკავებულია? ეხლა მე გადამძადით, ბილეთი მაქვს ნაკიდი, ჩემი ადგილია. აუ რა გინდა, რატო ხარ ესეთი დებილი? სარიას კამებს რატო ელაპარაკები? და გადადი იქით და იქით უკუდი. სარია, სადმე რა? ოღონდ ჩვენ ამ ღირას დავჯდეთ რა, ჩვენ სკამებზე. ხო, დავსხდეთ ვასო. გამიწორე რა, სკამი რო დავჯდე. დაჯი, ფეთქუს, დაჯი. აუ რა кайია, კინო რამდენი ხანი არ მინახავს კინო? მე წენი. რა, გამომართვი რა. აუ ისე მაგარი საყვარელი ფილმი, მაგარი საკაიფო ფილმები, უი, მაშინ გენაცვალე. ვიცი რამდენი ხანია 3D ფილმზე არ ყოფილი, საერთოდ არ ვარ ამ ყოფი. აუ 3D არ არის, პაცკო, ეს ჟიზნენებია და რამე მაგარი საკაიფო მელოდრამა ისე ჩემპონში რა. მე 3D ფილმი მინდა. აუ ჩემი, რა ვქნათო, 3D არ არის. აუ 3D ფილმი მეგონა მეც და მომეცით ახლა ჩემი მე 3D ფილმის სათვალეები მომეცით რომ ვუყურო. აუ შენ ისე და 3D-თი არ დადიხარ თელი ცხოვრება და 3D-ს არ უყურე ბიჭო. რაღა უნდა მოხსენო? ვერა ხარ შენ რა? დაგი რა, გამანებე რა, თავი რა, დაჯექი რა, რა. აუ კაი აბაცკო. აუ ძალიან კაი არის შატრიანი. მოგოჭა, მოიამტუჭი. ბიჭო, რა კარგად დაკეტა, ზე რა გულში ხარ? გაჭერდი სიცხვი. ვას, ისე პირველად ხარ აქ? კინოში? არა, კინოში ვარ მეორედ. პირველად ვიყავით მედანი ნიკო. ნახსოს რა კაი. ნიკო სიმენა დავაინვალიდე ბიჭო, როდის რატო როდის გამოხდი? ნუ ნერვიულობ, წინა რიგებში ვიჯექი და რაფერი არ მომხდა რა. აა, ხო მეთქი რაღაცა და მე რა ძალიან ისე აუკრიფე რა. ძალიან საყვარელი ხარ. აუ ვას. აბა ეგ ვიოლინო დაიჭირე ხეში რა. ოღონდ ხეს ჩამიჭიდავს. არ ეგ დადე და ვიოლინო, პროსტა რა მაინტერესებს რა, მამე როგორი როჟა იქნები რა. ჟვინი რა, ჩემი ძმა რა. არა, არა, მიიდი, ახლოს მიიდე რა უფრო რა, აი ესე. აბა ესე გააკეთე. ვინე? ვაიმე ბავში, როგორ გიხდება თო? აუ ბავში რა მაგრა, იმენა. აუ ჩემი შვილი მინდა, ვასკა. შვილი მინდა თო. აუ რა მაგარი იქნება, პატარა ვასკა. აუ აქედან წელი არ ამოდის, რა ხდება ბრაკია? ვინა ხარ? რა დებილი ხარ, შულო, რა დებილი ხარ? აი ესე ჩადე და ესე და. ნუ ჩემი ხარ, აი იყო. გამიშვი. მოდი, გამიშვი. დაკაია. ხელი გამი. მომობცებთ კიდევ წეს, ამას რომ დავამთავრებ. ვაიმე. ვაიმე, აჰა, ჩემი დალია და დაწყნარდი რა, რატომ მეკობრო? მომოსწრო, ბიჭო, რა ჩემი მეგობარია, გოგონა თავი დაანებე. ვინ არის შენი? მეგობარია ჩემი. შენ რო ჩემი ხარიცი? შენ რო ჩემი ხარიცი? კაცი ხარ, მიყურეებს. აი ხო, ვას. წკნაფუ, ჩვენზე რო ფილმი გადაიღონ, არ გინდა? და ზევით რო კუთხეში 18 აწერია. შენ ნორმალური თუ ხელი გამიშვია ხა? აი რა, შენ ნორმალური თუყარ საერთოდ რეებს მელაპარაკებს და რეებს მაკადრებს საერთოდ. მე ჯერ პატარა ვარ და კონსერვატორი უნდა დავამთავრო გერეთო. რა საყვარელი ხემინ, აი პატარა რო ხარ და ესეთ საყვარელი ჩურჩუტა აზრები რო გიმიტო მიყო. აი მოდი მომენტი, ხო ეს ჩემი ხელი გამიშვი. აი ხო ჩემი ხარ, ხო რა ნერადი გასწენ. ოი მე. ე აუ ეს რა არის? რა არის? აუ ეს რამხელაღი პუცა დაგიდია და აი მე ვიც უყვარს კადაქიანი პუდები. ხანი დავაკეთე, ეს რა დავაკეთე. გამიშვი. აუ ვიცი რა მე. აი დამანებე რა. ჩემი ბორტყი ხო? რა ჩემი ბორტყი რა. აი მე ეს რატო? რატო ვიჯები ესე რომ ეს დებილი მყავს? როგორ ჩემი ძმა? არ შეიძლება? ხარშო.
არა, რა პრობლემა, რა ეგ ბოლომდე შეჭამე რა მას რა. მაგარი ფილია, მაგარი ფილია ძაან რა. Close to it. Melt the tank armor. His metal skin must react. What's up? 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 Ше вина харто, ფილმს უყურებ თუ მე მიყურებ, ვერ გავიგე ვინა, სად? არ ვაფშე ჩამოყალიბდი რა ჩემი. არ ვაფშე მოდი იცი რა ხენი? ჩამოყალიბდი რა, ან ფეხსაც მელი და ფეხები დამიტოვე, სია სიგარეტი და დაი. კაი? არ შეიძლება, არა. კაი, კაი, შუ რა. ვინ არის ესტო? მე კიდე დაიჭირი ეს პოპკორნი, ისი წამოხდი. რა თარგია. მინა მაგარი ფილმია ეს რა, ჩაუჯდეთ რა. Ხო, შეიძლება შუაში ხარ. მიდი, ძმაო, მიდი. ძალიან მაგარი კაცი ხარ, ძმაო, მიდი. აი, ეს არის მინა მაგარი. აუ, ძალიან მაგარი ხარ, ჩემი. ძალიან მაგარი. შეგინეთო. ვასკა, აი, ეს არის მინა ჩემი გმირია, რა. იცი რა მაგარი მოქმედია? ვასო. ძალიან მაგარი. ვასო. აუ, შეგინეთო, მიდი, ბიჭო. ვასო. აუ, ამარა, გამიცხალა გული, შენი რა გიყავ ახლა მას. ამას ნახე და ხუძო. ვასო, მომყედი აქეთ, მოვისმინე, აბა მოვისმინე. ხო, რა იყო, ოგა? რა იყო და დაანებე რა ამ თათიას თავი რა, შეჭამა რა, სულ მეჩხუბება და გვეჩხუბება და თან კიდე ვეღარ გავიგე, გიყვარს თუ აღარ გიყვარს, ხანიძახი მიყვარს, ხანიძახი არ მიყვარს. შეეშვი რა, თავი დაანებე რა. გოგა, მე თქვი მიყვარს მეთქი? არ გახსოვს რო თქვი ვასო? როდის გოგა, აღარ მახსოვს. გუში რო დათვერი, რო ტიროდი, არიძახი მიყვარსო? მე დავთვერი და ვტიროდი გოგა. ხო, დაიძახდი მიყვარსო, კაცო, რა მოკივიდა? აუ, შემიტო. ესე იგი უყვარვა ვასკასე? ბიჭო, მე რატო არ მეუბნეოდი, თო თუ უყვარდი ვასკას? მე მგონი ისევ სათვალე მაურია. აუ, შენ აგირევ ცხოვრებას, ბიჭო. შენ აგირევა ცხოვრება, შენ. აუ, თავი დამანებე რა, თავი დამანებე რა. ტელეფონი არ მირეკავდე, შენ დამაცარე. ალო. ალ, ვა, თოკუშ, რა ხარ? ჩემი დაიკო, თო. არა, რას მაცდენ? რას მაცდენ, თო? კინოში ვარ. ხო, რა ხდება ახლა იმ ამბავზე? ვაფშე თავანის ამბები და რაღაცა, რა ხდება? რაკენ იცი ახლა ეგ უნდა მოითხოვო გაიგე და თავი უნდა ჩაბარდეს ყველა ვარიანტში. ხლა არ მიდარა მე რა ეს პრობლემები და ის უცებ რა უცებ უნდა მოაგვარო რა. ო, ოკეი, კაი, გოცნი, აბა ე. აი, ჯიგარი ხარ. შენ კიდე რა იყო ბიჭო, ცოტა ჩუმაჭამი, სირცხვილია, რა ხმაურია ბეთავი იქაბად. კინოში ხარ და ცოტა სირცხვილია თავია. ე, ვინარი ეს უძდელი რა ცოტა მოიყო. დაანებე თავი შემეგობა გითხარი ახლა ზამუდა. საერთოდ მადლობა მიქაი გითხარი. გადიქთამანები. არ დამეძებო რა. მადლობა თქვი რომ სადაც. აი მე მაგი. თო მაგიჟებ ჩემი. ჩემი ბარ. აუ შენ მიიხედე რა გოგონი რა, წინ გაიხედე მელოდრამას უყურე რა. აუ არა. ე. აუ გოგონი მიიხედე ხა თო შენი ცხოვრება და აი ეს ფილმი დღესვე დასრულდება აი აქ რა ერთდროულად. I am not at liberty to discuss. ეს ვინ არის ეს დები? რა მოხდა? რა მოხდა? შუქი ჩაქრა? ისევ სათვალე მაურია? აუ, სინათლე წავიდა თო? სათვალე კი არა, მე მგონი შუქი ჭა, აუ შუქი ჭაქრა, მე შენია მე. აი, შეგმოგდი. ხაი, გამიში. ხელი გამიში. შუქი მომიდა. მომიდა. ანი კატამკოცა და შვილი იოტა. აი შე თუ კიდე წამოყვე საბმეთ და გენერატორში მე რა გითხარი კონსერვატორი უნდა დავამთავრო მე კიჩენ. ო მე ნუ მაგიჟე ბიჭო სორი აი ამ უკუჩებს გეგიჭა. არ მომეკარგა დიდი. აი კიდე წავიდა შუქი? აუ კიდე წავიდა. კიდე წავიდა შუქი? აუ კიდე წავიდა? მოდი ახ ვასო. მოდი ჩემი ხა, ხოიჩი რა ჩემი ხარ რა? ჩემი ხო ხოი ჩემი პოცკო ხარ და აი მაგი აი ისევ სინათლე მოვიდა. ხოი ისე ფიქრობ.
ვაიმე ჩემი ჩემი ამას რა შენ რატო გაკოცე თო სულმე სადარი ვასკა ბიჭო ვასკა სადარი თუ ადგილი რატო გაუცვალე აუ ჩემი ვასკა ვინახა შედევმილო შენა ფო ჩემი ვასკა სადახარ აუ ჩემი მაინც გიპოვი თო რა кайფო ფილა კინოში